Садово хтебат аудацию сахали кодексе парламенти сакомитета ганхилуби хмаурит мимдинаробс. Кодексис михадует самхедро самсахурс мхолот аудацию саминистро система шигаевлянда. Касордеба исак аном да влохарвозит ромалис религиури организация бис сауропс. Самхедро самсахурис кан тави сариде бишеса зреблоба сацлобда. Колзамети претензия да шенишдам тавро бисмери инициребули кану проектис мимарт кирч сакс ромалмат тави строзе. Саул да вло самхедро самсахурис кан тави сариде баши да сахмареблад религиури организация шекна. Ахали кодексис самхедро Самсахурис ахалвадебс адгенс да кидев арэрцвлебас моицавс мат шорис студентебиствис. Тавробис инициировали сакмаут мотсулобити тавдацвис кодексис сакомитето ганхилвисас ყველაზე მეტი კამათი პროექტის იმ ნაწილს მოყვა, რომელიც სამხედრო სამსახურს უკავშირდება. Საკანონმდებლო ინიციატივის ერთ-ერთი ფუნდამენტური სიახლე სამხედრო სამსახურის მხოლოდ საქართველოს თავდაცვის სამინისტრო სისტემაში გავლაა. Თავდაცვის მინისტრის მოადგილემ კოდექსის პროექტის პრეზენტაციისას დეპუტატებს იმ წვევანდელთა რაოდენობა გააცნო, რომელთაც სავალდებულო სამხედრო სამსახურის ხურშიცასლაზე მღვდელმსახურების გამოთქვეს უარი. Გრიგოლ გიორგაძემ თქვა, რომ ეს გადავადების საფუძველი აღარ იქნება. Აღნიშნულ ცვლილებას აპროტესტებენ გირჩის წევრები. Სამხედრო სავალდებულო სამსახურის ნაცვლად ეს იქნება წვევამდელთა ეროვნული სამხედრო სამსახური. Ერთ-ერთი საფუძველი გვაქვს გამოტანილი გადავადების, ეს არის მღვდელმსახურის გადავადების საფუძველი. Და აქ ნათლად ჩანს საგანგაშო ციფრი ბიბლიური თავისუფლების მიერ გაცემული ეგრეთ წოდებული მღვდელმსახურების სერტიფიკატები. Მღვდელმსახური აღარ იქნება გადავადების საფუძველი. Ეს კანონპროექტი ყოველად მიუღებელი და ამორალურია და რაღაც გაგებით სადისტური ის არის. Ჩვენ ახლა მაისიდან ძალით უნდა წავიყვანოთ ადამიანები, დავაყენოთ შლაგბაუმზე და უთხრათ, რომ ეს არის პატრიოტიზმი და ქვეყნის დაცვა. Თქვენ ისე გააკეთეთ შესავალი, თითქოს ახლა შემოგვაქვს სავალდებულო სამსახური. Ეს სამსახური სავალდებულო მოქმედი არის. De facto სავალდებულო არ გვაქვს, იმიტომ რომ 50 ლარი უღირს ადამიანს, რომ არ წავიდეს ჯარში, თუ ამის სრული მას აქვს. იპოვეს კანონში ხვრელი და გამოიყენეს ეს ხვრელი იმისთვის, რომ თვალთმაქცობით გვერდის ავლით კანონის არა კანონის მაგრამ რეგულაციების ადამიანის თავისუფლება. რეგულაციების ეს თქვენ თვით ეს. სავალდებულო გაწევა დაბრუნდება, de facto დაბრუნდება, იმიტომ რომ ეხლა 10000-ობით ადამიანს შეუძლია თავი აარიდოს ჯარს და თავისუფლება დაიცვას ჩვენი დახმარებით, საპატრიარქოს დახმარებით და ასე შემდეგ. Ცვლილებების თანახმად მცირდება სავალდებულო სამხედრო სამსახურის 12 თვიანი ვადა და განისაზღვრება საბრძოლო ქვედანაყოფში სამსახურისთვის 6 თვე, დაცვის ან უზრუნველყოფის ქვედანაყოფში სამსახურისთვის 8 თვე, უმცროს სამეთაურო თანამდებობაზე და წინასწარ განსაზღვრულ სპეციალობებზე სამსახურისთვის 11 თვე. Პროექტის მიხედვით გაწევა განხორციელდება სამინისტროს პრიორიტეტების გათვალისწინებით. Ყოველწლიური შემთხვევითი შერჩევის პრინციპის საფუძველზე დადგენილი რიგითობის მიხედვით ელექტრონული სისტემის მეშვეობით. Დღეს იცის ადამიანმა რომ წავა და 2 წელს მოიხდის ჯარში, ხო? დიახ. Ну 1 წელს. Ну 18-დან 19 წლამდე, ასე შემდეგ და შემდეგ უკვე შეგვიძლია დაგეგმოს თავის ცხოვრება. ვალი მოიხადოს და დაგეგმოს თავის ცხოვრება. ახლა ჩვენ აი ამ სიტუაციაში ხომ არ ვიღებთ ისეთ რეგულაციას, როდესაც ადამიანს უიქნება მოლოდინის რეჟიმში. ეხლა არ გაგიწვიეს, ხვალე გაგიწვევენ, ერთი წლის მერე გაგიწვევენ და სულ მოლოდინში ხარ და ვერაფერს ვერ იწყებ. Სანამ ელექტრონული სისტემა ჩაერთვება და რიგითობა მოხდება, იქ იქნება ნებაყოფლობის გამოხატვა. Ну, ვისაც სამსახური სურვილი აქვს, რომ მაგალითად 18 წელს გახდა და მე მინდა წამოვიდე, მომბზანდით პირიქით, ჩვენ მაგას წავახალისებთ 30%-ით მაგალითად მე ანაზღაურებას მიიღებს. Პროექტის თანახმად გადაიხედა სავალდებულო სამხედრო სამსახურში გაწევის მოსაკრებლის ოდენობა, თუ აქამდე 18 თვით გადავადება 2000 ლარის სანაცვლოდ ხდებოდა. ახლა სამხედრო სამსახურის 1 წლით გადავადებისთვის 10000 ლარი განისაზღვრა და ამ უფლების გამოყენება მხოლოდ ერთხელ იქნება შესაძლებელი. Ასევე კანონპროექტის მიხედვით 2024 წლიდან თავდაცვის სამინისტრო ვალდებული იქნება სამხედრო მოსამსახურეთათვის ყოველ 3 წელიწადში ერთხელ თანადაფინანსებით უზრუნველყოს საცხოვრებელი ფართების მშენებლობა. ბინები წინასწარ განსაზღვრული კრიტერიუმების მიხედვით სამხედრო მოსამსახურეებს საკუთრებაში უნდა გადაეცეთ. Შენდება მახათას მთაზე ჯარის ქალაქი და 1000 მეტრ სამხედრო ოჯახს გადაეცემა უახლოეს მომავალში გაზაფხულზე ბინები ახალშენებულ კორპუსებში და ეს რომ არ იყოს
конкретно ромели Михаил Суплевис, кетил не базе, там где были курс роми саканом дебло донезе арсеовдесе с гарантией. Гарда миса, погрешен бы отказ, когда были политика, сам хедруе бы сатуис, амшет ховаш конкретно лад сам хедруе за виса убре 80% яни, а за дархел пасе бис. Кодексис танахмат изрдеба сам сахура брюи мовале обишес руле бис дрос тачра дасахич рабисан тахуп ишем тховаши, тат се були компенсации с одено бада, с асебе гарцел деба сам министро системи само калакоп ирепсе, герзот компенсации с одено бада тачра дасахич рабишем тховаши, нацула чудията селариса ганиса схра, отсията селарит холо тахуп ишем тховаши, нацула тхутметията селариса, отсдаатията селарит. Регионули политики сада твит мартоловис да чанда твис комитета бис эртоблюс хтомазе, тавда твис кодексис проект из ганхилва ститкмис хути саати даэтмо. Ганхилваши гирчис гарда са парламента оппозиции дан аравин чартула. Комитет эбма кодекс кенчи угарес там хари да учирес. Ям кодексис тавари мизани арик чуэнс и наамдек бзола. Да, агац найрат, гирчис чамошореба политикури сирци дан агац найрат. Асет тибис мстелоба акт. Раче хеба норме, бсромелиц, тхат ромаз, рагацуна да регулируес. Хвела норма, урита создаху цел самохмердеба. Да дрес, имиз гаморо гирчисер бзола напиребен ром, майсидан, адамиян эпи вишказе гайцуйон. Ту партии сидан амдо кектебо да машин упро адрес пивигаб дэ фанган оздар виктебо. Сачиро эба ари, сахам цепу обри сачиро эба регионши да Европаши оуми и аркопил асети от хоцицелия да чуэн сузу зварзе варт хо, чуэн и куэкли соци проценти окупиребулия. Чуэн кунда активури консультации эби хвэл религиул компесии саурмад генэпта да чуэн практикулат харда чуэра гокс хвэласкан эс хурели унда моюсос ту рогор мохтеба альтернативу шумди самсахурис мешу обид сасулев пирис мир гаула самсахурис амазе активурат вакцелебт консультации эбс рогор сахан ципуц хвэпта насава религиул компесии. Тавда цвис кодексис проектис са комитето ганхилва парламент чит гэздайц комиссии миғэба сагазап холосесе из дасрулебам дейгэк меба.